არ მქონდა სახსრები, საიდან მომეხნა 75 მიასედი მქონდა. მიწადა ვერ მოხალი. აი მაგალითად პრობლემა დღეს ამ წერში შეგვპირდნენ ახალ თავრობადან, ნახო რა სიძავს. დროულად უნდა იქნეს მოხმო თუ რა. თუ მოხანით დარდათ ესეთ უაზრობა იქნება. უნდა მოიხნეს დროულად, აი ახლა რომ თებერვალში მოხმოთ, ახლა ისეთი ამინდებია რომ შენულად მოიხნება. მარტის ბოლოს უკვე შეგვიძლია დავთესოთ. მარცვლოვანი კულტურა შეიძლება ქერი ქერთან ერთად სხვანაირად მოვაყოლოთ. აი ეს თუ გაკეთდა დროულად იქნება მოსავალი. ნამდვილად იქნება მოსავალი, მაგრამ თუ დროულად არ იქნება, შენ უაზრობა იქნება იმ ვაუჩერის გამოყენება თუ ხარჯის გაღება. ეს ძალიან კაი რამეა, რომ ახალი ხელისუფლება გლეხებს ყურადღება მოქცევს, უფასოდ მოხნავენ, ესე გავიგე. თესტიც უნდა მოიდანონ, ტათეს უნდა, მადლობელი ვიქნები თუ გააკეთებენ. ურსყავი მინდორი არის სულ მიტოვებული დასახნები, არავინ აღარ ახნავს. საწვავი ძვირია, ტრაქტორების ნაკლებობა. მინდორში ხანებია დამოუკიდებლად. თუ დაიხნება, პრობლემა არის ახლა, გლეხს მოუხნა მიწა მარტო. Саши я так и полетела, ты мне стесли ярик. Ты же я его парамис арабо, но мне дочь надо тес хорбали кери. Супеши арамис арабо, смотрите, тесли. Финансурис сашвалебизи амбави. Верт დავამუშავე, კი, ამოვიღე картофили, მაგრამ მოხნა ხო უნდა და გაზაფხულის კიდე დამუშავება უნდა და ფინანსური ამბავით ვერ გავაკეთე შილო რა ვქნა. მიწის ნაკვეთი გვაქვს, თითო პირველ კატეგორიაში ხვდა 75 მიასედი და აქედან ახლა არ იყო ისეთი საშუალება, რაც კარტოფილისთვის გვინდოდა, მოუხანით დაახლოებით 15 მიასედი. აქედან დარჩა ეს 60 მიასედი მოსახნავი და თუ საშუალება იქნება რამე და აი რასაც გვეხმარება, რაც ჩვენ ყურამდე მოვიდა, მთავრობა გვეხმარება, ძალიან კარგი იქნება. ჩვენ დავალებული ვიქნებით მთავრობისგან და ჩვენგანაც ხელშეწყობა იქნება, რაც შეიძლება. Я с полки смотрю, поэтому...